მე ვიცი რომ თქვენც ვინც მალაქიას უსმენთ, თქვენ მეც მისმენთ ხშირად, იმიტომ რომ ენა მიგაქვთ მაგ ადამიანთა და მერე ის მე მლანძღავს. ნუ უფალმა აპატიოს. ეს მაგ ადამიანს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი მასწავლებელი ძალიან ხშირად ეყრდნობა ჯონ მაკარტურის სიტყვებს და ჯონ მაკარტურის სწავლებას, მაგრამ ის ეყრდნობა და იყენებს იმას, რაც მას აწყობს. ის არ გეუბნება წინანდელში ჯონ მაკარტური რას ამბობდა მეათედებზე. ის არ გეუბნება თქვენ ჯონ მაკარტური წინანდელში რას ამბობდა ნათლობაზე. ის არ გეუბნებოდა თქვენ რომ წინანდელში ჯონ მაკარტური რას ამბობდა ეკლესიაში ზიარობაზე. ყველაფერს ამას ჯონ მაკარტური აღიარებდა და მას უწერია, თუ გინდათ მოძებნეთ, ჯონ მაკარტურს ესეთი წიგნები აქვს დაწერილი, მეათედი, ესე ქვია, წიგნს. ასეთი წიგნი აქვს ეკლესიას სხეული რომლისთვის.